cause you any sorrow. I never meant to cause you any pain. I only wanna want time to laugh. Ali Simrera, Esta, Zalian, Visiamone, Metwiton. Georgi, Tagaras, Minda, Gadaut, Sit, Wash, Passa, Bistat, Elita. Sanam, Levan, the Gadol, New One, Sandy, Madloboda, Lasha Toporia, Zamagarisolo. Nam, do you like? They had a check of Levans. Delay Rodagadet, Lamaziaris. Так гехмаревода, მაგრამ ის ცუდი კუთხით არ უძახი, მართლა ძალიან მაგრა იმღერ.
მადლობა გიორგის და ნო ვერ გაიგე რა თქო გაიყვირო არ იყო ხო დილეი ანუ ესეთი ეფექტი არსებობს ხმაზე რომელიც ერთგვარად იმეორებს რაღაცნაირად ექოსავე ხო და ნუ ზოგ ადამიანს ეს ვისაც კარგად არ შეუძლია სიმღერა ხანდახან ცოტა ეხმარება ხომ მე მაგრამ ამ შემთხვევაში ლევანის ნამღერში ისეთი ეფექტი მოახდინა რომ გადაგვიყვანა რაღაც ამ სტუდიიდან ძალიან მაგარ რაღაცა საკონცერტო დიდ რაღაც სტადიონში Madison Square Garden-ში ალბათ კარგი. ძალიან კარგი იყო. მაესტრო, თქვენ შეაფასეთ ახლა ის. Ну, იცი რა, მე ისე იმა როგორ ვთქვა, თვითონ რაღაც თვალსაზრისით ყველაზე კარგად რაც გამოვიდის ლევანს არის ის მუსიკა, რომელიც ყველაზე ნაკლებად მიყვარს. მაგრამ იცი რა არის, არა შეიძლება არ არ აღიარო ის, რომ ძალიან მაგალი დონის ვოკალისტი თუ როგორ იტყვია რა იმ მომღერალი რომელსაც შეუძლია ყოფის გაკეთება ესეთი ადამიანია გაიგე ამიტომ ამ შემთხვევაში ხა ჟანრების კონკურსი რო იყოს მე უფრო კრიტიკული ვიქნა არა ამ შემთხვევაში ხა პრინც და პერპლ რეინს არ გულისხმობ ზოგადად ვამბობ ხო მთელ აჯამებ თელ პროექტს მაგრამ რაღაცნაირად აი ბევრჯერ იყო მომენტები როცა ლევანიმ გამოვიდა თავის ტყავიდან რაღაც შევაძვრინეთ სხვა მუსიკაში იქაც ზოგ არ იყო ბოლომდე ჩართული და გახსნილი, მაგრამ რაღაცები კარგად გამოვიდა ძალიან და ამიტომ ლევანზე შემიძლია ვთქვა, რომ დამსახურებით არის აქ და დამსახურებით იყო ათეულში. ამიტომ ამ შემთხვევაშიც ნამდვილად კარგად იმღერა, ორი აზრი არსებობს, რაღაც არაჩვეულებრივად უკრავდნენ მის გარშემო და ეს თანბეჭდავი იყო. ამიტომ გული და სულით გამიხარდება თუ ლევანის წარმატებასაც ვიხილავთ დღეს შედეგებით. დიდი მადლობა. ნატო იცით ლევანი ის შემთხვევა რომელიც მე არაერთხელ მითქვამს ის შემთხვევა რომელიც მარტო სცენაზე არა როდესაც გამოდის და ასრულებს სიმღერას დარწმუნებული ვარ რომ ასევე იხარჯება ის რეპეტიციებზე ასევე ბევრს ფიქრობს იმაზე რაც უნდა შეასრულოს და საერთოდ მაქსიმალურად დაიხარჯა დღევანდელ არა საერთოდ ამ სეზონზე სხვანაირად ამ შედეგს ესე ვერ იმიტომ რომ ნიკას თქმის არ იყოს მართლა თავის ტყავიდან ბევრჯერ გამოვაზრუნეთ და სხვა არაკომფორტულ ზონაში მოვაქციეთ და იქაც აი როგორ გითხათ აი გადასარევა თუ არა სტაბილური მაინც იყო აი თითქოს რომ ვერაფერში ვერ მოედავებოდი ისეთი ამას უნდა ეს უნარი უნდა გაგაჩნდეს ეს არის სხვა შორს პასუხისგებლობის ძალიან მაღალი ხარისხი რაც აუცილებლად უნდა დაუფასოთ ლევანს ლევან ძალიან ბევრი თვისება გაქვს რომელსაც აუცილებლად უნდა დაფასება დანახვა ნამდვილად იმსახურებ დღეშენ აქ დგომას. შენც ისეთივე გამარჯვებული ხარ, როგორც სხვა დანარჩენი ფინალისტები. დიდ წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის და ირაკლის თქვენც უნდა გთხოვოთ, რომ შეაფასოთ ლევანის ნამდვილად. კასტინგზე მოხვედი ამ სიმღერით, ხო? და ახლა ფინალში ისევ ამ სიმღერას ასრულებ და შენ მოახერხე ის, რაც შეიძლება კასტინგზე მაინც რაღაცის გამო იყო დნავ ისეთი მიუწდომელი და აი ეს შეფასება რომელიც დაიმსახურე კიდევ ერთხელ აჩვენებს თუ რამხელა შრომა გაწია შენ და შენ გაიმარჯვე შენს თავთან და ეს ძალიან დიდი მიღწევა არის გილოცა ძალიან დიდი მადლობა ამ შეფასებებისთვის ახლა დროა ქულების დავწეროთ ნახოთ სად წაიყვანს ლევანის ეს ქულები ჩვენი ჟიურისგან. მაშასე პირველი ქულა უკვე დაიწერა ჟიურის ერთ-ერთი წევრისგან. პატივცემულებო. მე კასტინგზე ნატოელოდება მამაკაცებს, როგორც ირკვევა. მე კასტინგზე უთხარი რომ არ გაძლევ კი ის თქო. ნატომ დაწერა. აი ეხლა. და დარჩა გიორგი. გადაწერას აქ ადგილი. არა, იცი რა არის? კარნახი არის. არ ვიცი როგორ აუხსნა ეს მომენტი, რომ კასტინგზე რომ არ მიდოდა საერთოდ რომ კონკურსში მოხვედრილიყო და ეხლა უცებ რო ესე წერ. მაგრამ დაწერა. ცხრიანი ირაკლისგან. ნატოსგან ნათი. გიორგისგან ნათი. ნიკოლოზისგანაც ნათი. ძალიან დიდი მადლობა. 39 ქულა ემატება ლევანის წინა გამოსვლას და 76 ქულა აქვს ჯამში. ლევან გილოცავ.